Gazeti Kolkhuri Koshki, 8 noemberi 1994 tseli. Natlulis dabadebis dghe. Or tselze meti ikneba ratse tserili gazet Sakartvelos Samrekls redaktsiashi ba miitana avtorma. Misi dabejudisagan redaktsiam tavi sheikao. Patriarchi mains patriarchia da am temazis tu salaparakoa upirveles qovlisa tvitsminda eklesiam unda ilaparakos. Im principulobit rogorc qvtissakhurtagan eliseri. Salaparako ki aris. Patriarchis sabrzanize dabrzanebuli mozghvari martlats utsmindesi sakhit unda chandes tavisi mrevlisa da eris tsinashe. Samtsokhovrot amas ver vitqodit Ilia meoreze. Imis natslot ro tavisi didi zalmosilebi წინ დახვედროდა და მედგრას შებრძოლებოდა საქართველოსა გადმოსულ სატანურ სულს, მან მუხლი მოიდრიკა ფარისეველთა წინაშე მათ ხელის ბიჭად იქცა და ფაქტიურად გზა დაულოცა სისხლის საღურელად ქართული მიწების გასასხვისებლად საქურდლა და საღაჩაღოდ მოვლენილ ხუნტას. დიახ, სალაპარაკო არის და ახლა დუმილი აღარც ეკლესიას ეპატიება და აღარც ერს. ქართველი ერის ისტორიის ერთ-ერთ ყველაზე შავბნელ და ტრაგიკულ პერიოდში 1991 წლის დეკემბერსა და 1992 წლის იანვარში, აგრეთვე შემდეგ თვეებშიც მაშინ როცა პუჩი მძვინვარებდა და მანიფესტაცია დემონსტრაციები უმოწყალოდ იხვრიტებოდა, ქართველთა უმრავლესობა საუბედუროდ ყველა არა თავს ასეთ კითხვას უსვამდა: პატრიარქი რას აკეთებს, პატრიარქი რას ამბობს? სამწუხაროდ თურმე არც არაფერს აკეთებდა და არც არაფერს ამბობდა. ავად იყო ბჭყალებში, მაგრამ ბჭყალებში დემოკრატიის გამარჯვებამ და მისმა დამამკვიდრებელმა ედუარდ შევარნაძემ ისე უწამლა პატრიარქის ხორცსა და სულს, რომ მან თავისი ავადმყოფობაც დაივიწყა და უმაღლესი ღვთისმსახურის მოვალეობანიც სამწყსოს წინაშე. თუ ვინმე შეგვედავება არეგების პატრიარქზე აუგის თქმა, ვეთანხმებით არეგების, მაგრამ ისიც ვიკითხოთ, პატრიარქისგან კი ეგების ისეთი ფარისეულური და ღირსების დამამცირებელი მისალოცი ღია ბარათის წერა, როგორც მან ერთგულ ქვეშევრდომულად აახლა ნათლობით ცოდვებშენდობილსა და განწმენდილ გიორგის, ანუ ედუარდ შევარნაძეს დაბადების დღის აღსანიშნავად. ჩვენ ვერ გამჩნით, რამდენად გამართლებულია ეკლესიურად ასეთი ბარათი. ამაზე დედა ეკლესია თავად მოსთხოვს პასუხს ავტორს. თავის დროზე ჩვენ მხოლოდ რამდენიმე საოცარ მომენტზე გვინდა გავამახვილოთ ყურადღება. საოცარი მომენტი კი იმდენივეა, რამდენიც აბზაცია განსახილველ ბარათში. პირველი: საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიისათვის რა ღირსშესანიშნავი თარიღია ედუარდ ჭალებში გიორგის დაბადების დღე? პირადად პატრიარქისთვის შეიძლება იყოს კიდეც ეს მისი პირადი საქმეა. მეორე: ედუარდ გიორგის ცხოვრების გზა კი ბჭყალებში ნათელი და დიდებული ყოფილა. ეტყობა პატრიარქს სამწყსო ბრმა ჰგონია და მიაჩნია, რომ ხალხი საკუთარი სისხლის მორევს ვერ ხედავს. არამხოლოდ ნათლულის დიდებულებითა და სხვიმოსილებით დაბრამავებულნი ვერ ხედავენ ამ სისხლის მორევს. მესამე: პატრიარქს ასევე ჰგონია, რომ მის სამწყსოს მახსოვრობას დაუკარგავს და წარმოუდგენელ განცხადებასაც გვთავაზობს. თურმე ახალმონათლული მხოლოდ გარეგნულად ყოფილა შორს ეკლესიისგან და თანაც ყოველ მის მოქმედებას საქართველოზე ზრუნვას დებია საფუძვლად. ქართულნო, დღეის ამასიქით იცოდეთ, რომ როდესაც შობა აღდგომას ეკლესიაში მისულთ, გარბევდნენ, გიჭერდნენ, სამსახურიდან გითხოვდნენ. ეს თქვენზე ზრუნვა ფრჩხილებში და ბჭყალებში ნეტარ არიან დევნული სამართლისათვის, რამე თუ მათი არ სასუფეველი ცათა. თქვენზე ზრუნვა ყოფილა, ხოლო უდანაშაულო მღვდლის დახვრეტა, ეკლესიათა რბევა და ძარცვა, ეკლესიაში უზნეო ბჭყალებში მსახურთ შემოქაჩვა, ღმერთის პირადი მითითება გვცოდე უფალო. მეოთხე: პატრიარქი ძლიერ შეწუხებულია რუსთა საკუთარი მხსნელის მიმართ უმადურობით, უგუნურნი ვერ მიხვდა სუფლიოსა და უპირველეს ყოვლისა რუსეთის გადამრჩენელის სახრთო მისიას. რუსები, ეს ჯავრიღა აკლდა ჩვენს პატრიარქს. მეხუთე: ის, რაც თქვენ და თქვენმა თანამოაზრეებმა, ესე იგი ბრეჟნევმა, ანდროპოვმა, ჩერნენკომ, გორბაჩოვმა, გრუმიკომ, იაკოვლევმა, რიზუმოვსკიმ, ლიგაჩოვმა, მედვედევმა, იაზოვმა, როდიონოვმა, გუმბარიძემ, გელაძემ და სხვათა მრავალთა და ალბათ პატრონებმაც ბჭყალებში, მალტის ორდენმა, ბუშმა, კოლმა, ბეიკერმა, გენშერმა, მაიამის, ედუარდ შევარნაძის ფონდმა და ასე შემდეგ, შეზელით იმდენად დიდი და საოცარია, რომ ალბათ წლები დასჭირდება მის სწორად აღქმასა და შეფასებას. ბჭყალები დახურულია. ჭეშმარიტად საოცარია, როგორც ყველაფერს იტანს ქაღალდი. მეექვსე: ამ აბზაცში მოცემული პოსტულატი კი ეპისტოლური ჟანრის კანონთა შესაბამისად დამაგვირგვინებელ აკორდად ჟღერს. ბჭყალებში გიორგისთვის ღვთის მიერ დაკისრებულ უმთავრესი მოვალეობა საქართველოს მსახურება, სამშობლოს განთავისუფლება და მისი გადარჩენა ყოფილა. ხოლო რაც აქამდე გააკეთეთ, იყო მხოლოდ მზადება მიზნის განსახორციელებლად. ბჭყალები დახურულია.
მოდით მჭრალები შედით თაგამცირე დიდაკნინი ხა გავიხსენოთ. ჩრდილოეთიდან ამოსული მზე ქართველებით სავსე ციხეები, ყველაზე მეტი დახვრეთილი საშინელი წამებები ადრეც და ახლაც, მუხლებზე დაჩოქილი ვედრება რუსეთისადმი ქვეშორდომობაზე. კიდევ 9 აპრილის სისხლდე შარშენდელი დავიწყებულ გაუქმებული 9 აპრილი, დაპატიმრებული მერაბ კოსტავა და ზვიად გამსახურდია, ახლანდელი პოლიტპატიმრები, ტრაქტატის 200 წლისთავი და თვითურენავის საქმე და სხვა წვრილმანი და მსხვილმანი, არ დაგვაუწყდეს პარტიულ ამხანაგთა წმენდა გასიმბირება დახვრეთ. Da ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Მეშვიდე, გახსოვდეთ უფალი. Მართლაც ნათლიანად ხულსაც გახსოვდეთ უფალი. Მოახლებულ არს ჟამი განკითხვისა, ვანო ძნელაძე.